Radio Kino წარმოგიდგენთ შემეცნებით საგანმანათლებლო პროექტს. ამიერკავკასიის მიუკერძოებელი ისტორია. Roland Topchishvili, ქართულ აფხაზური და ქართულ ოსური ურთიერთობების ისტორიის დამახინჯება და არა მხოლოდ. Simartle შეესაბამება Georgi Anchabidzis სიტყვები რომ აფხაზთა მეფეების უნდა იყოს აფხაზეთის მეფეების Roland Topchishvili. Politika ობიექტურად საქართველოს გაერთიანებისაკენ იყო მიმართული და ამ საქმეში დიდი პოზიტიური წვლილი შეიტანა. გვერდი 71. მაგრამ რა წყაროს ეყრდნობა, როცა წერს რომ საკუთრივ აფხაზები, რომლებიც ძირითადად სამეფოს ჩრდილო-დასავლეთ ნაწილში ცხოვრობდნენ, მნიშვნელოვან როლს ასრულებდნენ სახელმწიფოს პოლიტიკის განხორციელებაში. ციგნში ვკითხულობთ. ზოგჯერ კითხულობენ, აფხაზთა სამეფო ქართული სახელმწიფო იყო თუ აფხაზური. ეს უსაგნო კითხვაა, ვინაიდან ადრეულ შუა საუკუნეებში არ არსებობდა თანამედროვე გაგებით ეროვნული სახელმწიფოს ცნება. ჭყალები, ჩვენ კი მიგვაჩნია, რომ ესაა უსაგნო მსჯელობა. მართალია, შუა საუკუნეებში ეთნიკურობას განსაკუთრებულ ყურადღებას არ აქცევდნენ, მთავარი რელიგიურობა იყო. სახელმწიფოში მცხოვრები ყველა ქრისტიანი ქართველად მიიჩნეოდა. ამის მაგალითად შეიძლება აბოთ ფილელი გავიხსენოთ, რომელიც ისმაილ ყოფილი ქართველი იყო. მაგრამ აფხაზთა სამეფო ხომ მთელ დასავლეთ საქართველოს მოიცავდა და ამ სამეფოს დედაქალაქი ქუთაისი იყო. ეთნიკურად ვინ იყვნენ დასავლეთ საქართველოს მკვიდრნი? პასუხი ერთმნიშვნელოვანია: ქართველები. ამიტომ გიორგი ანჩაბიძე ტყუის, როდესაც კითხვას უსაგნოს უწოდებს. თუ მაშინდელი აფხაზები განცალკევებულ ეთნიკურ ერთობას წარმოადგენდნენ, ისინი ხომ ეთნიკური უმცირესობა იყვნენ. სახელმწიფოს ეთნიკურ უმრავლესობას კი ქართველები შეადგენდნენ. ამდენად აღარ არის საჭირო მსჯელობა იმის შესახებ, აფხაზთა სამეფო სახელმწიფო ქართული იყო თუ არა. დიახ, ის ქართული იყო. აფხაზთა სამეფო რომ ქართული იყო, ამას ის გარემოებაც ადასტურებს, რომ ის ტაო-კლარჯეთის ქართულ სამეფოსთან ერთად იბრძოდა დანარჩენი საქართველოს მხარეების გასაერთიანებლად, ერთიანი ქართული სახელმწიფოს შესაქმნელად, რომელშიც ყველა ქართველი ცხოვრობდა. რადგან გიორგი ანჩაბიძის დაწერილი მონაკვეთი ქართულ-აფხაზურ ურთიერთობებს ეხება, აღარ იყო საჭირო კვლავ აფხაზთა სამეფოზე ლაპარაკი, რადგან ეს სამეფო რეალურად ენით, კულტურით, ეკლესიით მხოლოდ და მხოლოდ ქართული იყო. არადა ის წერს: აფხაზთა სამეფომ თავისი ძლიერების მწვერვალს გიორგი პირველისა და მისი ვაჟის ლეონ მესამის მართლობის დროს მიაღწია. შესაბამისად 922-947 და 957-967 წლები, გვერდი 72. საყოველთაო ცნობილია, რომ ეს აფხაზთა სამეფო რეალურად ქართული სამეფო იყო და არა აფხაზური. მისი სახელმწიფო და საეკლესიო ენა მხოლოდ ქართულ ენას წარმოადგენდა. გიორგი ანჩაბიძე წერს: ერთიან სამეფო შემადგენლობაში აფხაზეთი შედიოდა, ძირითადად აფხაზეთის სხუმის საერისთავოს სახით. გვერდი 72. კითხველი აუცილებლად შეცდომაში შევა თუ ნათქვამს დაიჯერებს, რადგან ადრე შუა საუკუნეებიდან მოყოლებული აფხაზეთის საერისთავო არ ფარავდა ცხუმის საერისთავოს. ისინი სხვადასხვა ტერიტორიულ ადმინისტრაციული ერთეულები იყვნენ. ცნობილია, რომ გაერთიანებული დასავლეთ საქართველო ლეონმა 8 საერისთავოდ დაყო, რომელთაგან 2-ს აფხაზეთისა და ცხუმის საერისთავოები ერქვა. აფხაზეთი
ადრინდელ აბაზგიას მოიცავდა, ცხუმი კი აფშილეთს. აქედან მოკიდებული აფშილეთის სახელწოდება საისტორიო წყაროებში ქრება. საქართველოს ერთიანი სამეფოს არსებობის მთელ მანძილზე მე-14-მე-15 საუკუნეებში აფხაზები ერთიანი სამეფოს ორგანული ნაწილი იყო. თუმცა აღნიშნული დროის აფხაზეთი დღევანდელ აფხაზეთს არ გულისხმობს. მთელი იმ ხნის განმავლობაში, ვიდრე მე-14 საუკუნის 20-იან წლებამდე, ცალ-ცალკე არსებობდნენ აფხაზეთისა და ცხუმის საერისთავოები. წყაროების ანალიზის საფუძველზე ნიკო ბერძენიშვილი სამართლიანად ასკვნიდა: საინტერესოა ეს ეგრის წყალსა და კლისურას შორის ქვეყანა. ის თუმცა აფხაზეთია ჯუანშერის განმარტებით, მაგრამ მაინც ცალკე ქვეყანაა. საყურადღებოა, რომ გვიან მე-16-მე-17 საუკუნეებში ეს ქვეყანა სავსებით მეგრულია: ევლიას ჩაჩი, ოჩამჩირე, ხაწირი, ქვაციხე, კვახჭირი და აფხაზური ენა მხოლოდ კოდორის დასავლეთით არის. საფიქრებელია, რომ მე-14 საუკუნეშიც კარგად ჩანდა ამ ქვეყნის განსხვავებულობა სხვა აფხაზეთისაგან. და ეს განსხვავებულობა მე-6 საუკუნეშიაც დადასტურებულია პროკოპის მიერ, რომელიც აფხაზეთს გარკვევით უჩვენებს ანაკოფიის დასავლეთით. აფხაზეთის, რა თქმა უნდა, არა ეთნიკურის, არამედ პოლიტიკურის, აგრე წამოწევა აღმოსავლეთისაკენ საკეისროს ხელის შეწყობით ხდებოდა მე-7-მე-8 საუკუნეებში. ნიკო ბერძენიშვილი, საქართველოს ისტორიის საკითხები, თბილისი, 1990 წელი, გვერდი 573. სხვათა შორის, 1738 წლის ევროპის რუქაზეც კარტე დე ლა გეორგია იგივე ვითარებაა დადასტურებული. თანამედროვე აფხაზეთის დიდ ნაწილს ოდიში და სამეგრელო აწერია და აფხაზეთთან საზღვარი ანაკოფიის დასავლეთით გადიოდა. ბერაძე, თოფურია, სანაძე, ხორავა, საქართველოს ისტორიული ატლასი, პირველი. აფხაზეთი, თბილისი, 2013 წელი, გვერდი 64. აქვე შეიძლება უფრო ადრინდელი არქანჯელო ლამბერტის, რომელიც 1623-1649 წლებში იმყოფებოდა სამეგრელო აფხაზეთში, რუქაც გავიხსენოთ. ამ რუქის თანახმად სამეგრელო კელასურის კედელთან იწყება, რომელზედაც ასეთი წარწერაა: კედელი 60 ნაბიჯის სიგრძისა, აბაზკთა თავდასხმების მოსაგერიებლად. ამ რუკის შესახებ სამართლიანად შენიშნავს ბატონი ჯემალ გამახარია, რომ რუქაზე მითითებული ტოპონიმები მთლიანად ქართულია, მაგრამ აფსუა აბაზების ჩამოსახლების შემდეგ შეიცვალა. გამახარია ახალაძე ჯოჯუა, აფხაზეთის, საქართველოს ისტორიის საკითხები, თბილისი 2018 წელი, გვერდი 324. მე-19 საუკუნის ბოლოს აფხაზეთში იმოგზაურა ფრანგმა მეცნიერმა ბარონი დე ბაიმ, რომელსაც იმდროინდელი აფხაზეთის შესახებ საყურადღებო ფაქტი აქვს დადასტურებული. აფხაზეთი გულისხმობს საკუთრივ აფხაზეთს გაგრიდან მდინარე კოდორამდე, სამურზაყანოს მდინარე ენგურამდე. ამ მხარეში მეგრულად ლაპარაკობენ. ბარონი დე ბაი საქართველოში, ფრანგულიდან თარგმნა, შესავალი და კომენტარები დაურთო ლეილა მაღრაძემ, თბილისი 2011 წელი, გვერდი 115. ისტორიის გამყალბებლებისათვის ასეთი ობიექტური მასალები წყაროს არ წარმოადგენს. ნიკო ბერძენიშვილ საქართველოს ეთნიკური ისტორიის შესახებ იშვიათი მიგნებები ჰქონდა. მას ერთი წინადადებით შენიშნული აქვს, რომ ვახუშტით აფხაზები ეგროსის ჩამომავალნი არიან. 1990 წლის გამოცემა, გვერდი 620. მართლაც რომ ვახუშტი ამას აღნიშნავს: ხოლო ამეგროსის მდინარესა ზედა ფასშინა არს ეგრი, სადაცა მოვიდა პირველად ეგროს ძე თარგამოსისა და აქა აღაშენა ქალაქი და დაიპყრა საზღვარი თვისი. არამედ ამას შემდგომად ეწოდა ბედია, რომელი დასვა მეფემან ფარნაოს
ქუჯი ერისთავად რიონის დასავლეთისა, ვინადგან ჰპოვა ბედი. მერე აფხაზთა მეფის ლევანისაგან განიყო და ცხომის ერისთავის სხვა, ბედიისა სხვა, აფხაზთა სხვა. აშკარაა, რომ ვახუშტის რაღაც სხვა წარო ჰქონდა, რომლის თანახმად თავდაპირველად თანამედროვე აფხაზეთი მთლიანად ეგრისის განუყოფელი ნაწილი იყო. ეგროსი შთამომავალთა განსახლების არეალი იყო და მხოლოდ გვიან გაიყო ბედიის, ცხუმის და აფხაზთა ქვეყნებად. ეს უკანასკნელი კი თანამედროვე აფხაზეთის მხოლოდ ჩრდილო-დასავლეთ ნაწილს და მის იქით საკმაოდ ვრცელ ტერიტორიას მოიცავდა. საუკუნეების განმავლობაში მაინც როგორ შემოგვეწქნა ხელში ქართველთა განსახლების ვრცელი არეალი. ამის დამადასტურებელი ყველაზე დიდი წყარო კი ფონეტიკაა. არამხოლოდ აფხაზეთში, არამედ მის ჩრდილოეთითაც დიდ ტერიტორიაზე დაფიქსირებული თანხმოვან კომპლექსიანი ბღფხპყ დღთხტყ ძღცხ წყ ჯყჩყ ჭყ ტოპონიმები მხოლოდ ქართველური ენებისთვისაა დამახასიათებელი. ეს მიგნება კი გიორგი ახვლედიანს ეკუთვნის. აღნიშნული შემოწმა კი შედეგი იყო ჩრდილოეთ დასავლეთ კავკასიიდან ნახევრად მომთაბარე ტომების სამხრეთისაკენ თითქმის უწყვეტი მეკობრეობა თარეშისა და მიგრაციისა. გიორგი ანჩაბაძის ყურადღების მიღმა არც პიროვნული სახელი ლაშა დარჩა. ქართულ სახელმწიფოში აფხაზთა მნიშვნელოვანი როლის მაჩვენებელია და შესაძლოა აფხაზთა დინასტიასთან ბაგრატიონების ნათესაური კავშირის გამოძახილი ის ფაქტი, რომ თამარ მეფის ვაჟი და მემკვიდრე, შემდგომ მეფე გიორგი მეოთხე, ცნობილია მეორე ოფიციალური სახელით ლაშა, რომელიც მემატიანის განმარტებით განმანათლებლად სოფლისა ითარგმნება აფსართა ენითა, გვერდი 73. პიროვნული სახელის ლაშა გიორგი ბაგრატიონისათვის დარქმევა როგორ შეიძლება ქართულ სახელმწიფოში აფხაზთა მნიშვნელოვანი როლის მაჩვენებელი იყოს. მას რა უყოთ აუარებელ ებრაულ და ბერძნულ სახელებს, რომლებიც ქართველ ხალხში იყო გავრცელებული. სხვათა შორის ცნობილია, რომ აღნიშნული ტექსტი გვიანდელი მეთვრამეტე საუკუნის ჩანართია. მამაკაცის ეს სახელი ლაშა საქართველოში უფრო ადრეც იყო გავრცელებული, კერძოდ ქვემო ქართლის სოფელ ტბისში, მერვე საუკუნით დათარიღებულ ქვაჯვარის კვარცხლბეკის წარწერით ჯვრის აღმმართველი ყოფილა ვინმე ლაშა. სილოგავა, ქვემო ქართლის ჩანაწერები, დმანისი, მეორე ტომი, რედაქტორი კოპალიანი, თბილისი, 2000 წელი, გვერდი 218. ლაშა ქართლში ბოლო დრომდე გავრცელებული მეტსახელი იყო. დიდ ტუჩიან ადამიანს ლაშა, ლაშიანს ეტყობნენ. კიდევ ერთი საკითხი: ლაშა მეორე ოფიციალური სახელი არ ყოფილა. პიროვნებებს შუა საუკუნეების საქართველოში მხოლოდ ერთი ოფიციალური სახელი ერქვათ, რომელიც ნათლობის დროს ერქმეოდათ. ლაშა იყო მეორე და არა ოფიციალური სახელი, რომელსაც ნათლობამდე არქმევდნენ. არაოფიციალური სახელები უბრალოდ დოკუმენტებში არ ფიქსირდებოდა. ლაშა გამონაკლისი იყო. ამ პიროვნული სახელის შესახებ ინათმეცნიერი ქეთევა მომთათიძე აღნიშნავდა: ახალ დროში იწყო ლაშას სახელის ფართოდ გავრცელება. რაც შეეხება მის აფხაზურ წარმომავლობას, ამასთან დაკავშირებით შემდეგი შეიძლება აღვნიშნოთ. 30-იან წლებში აფხაზურ ენაზე მუშაობისას საგანგებოდ სწავლობდი და ვაგროვებდი აფხაზურ საკუთარ სახელებს ყოველი კუთხის, კილოკავის მიხედვით, აფხაზურშიაც და აბაზურშიაც. მაგრამ სახელი ლაშა ვერსად დავადასტურეთ. აფხაზურში მართალია არსებობს სიტყვა ალაშარა, რაც სინათლეს გულისხმობს და რომელიც გამოიყენება მხოლოდ იმ რიგის მოსაფერებელ გამოთქმაში: ზლაშარა.
çemu dğeo, çemu ghamev, çemu sinatle. Upro zustat çemu tvalis natelo, magram lasha sakutar sakhelat ar dasturdeba. Kartulshi ki es sakheli rogorc akhla irkveva khangzlivi istoriis mkhoneya. Igi khvdeboda tetri tsqaros rayonis tbisis kaçrebis ეკლესიის ჯვრის კვარცხლბეკის წარწერაში სადაც ვკითხულობ წმინდაო სამებაო შეიწყალე ამისი ამშენებელი ლაშაიცა. როგორც ცნობილია ეს წარწერა განეკუთვნება მერვე საუკუნეს. მის შესახებ საგანგებოდ მსჯელობს ივანე ქეშიკაშვილი. ასეთი სიძველის მქონე საკუთარი სახელი გადასტურებული თეთრი წაროს რაიონში მაშინ როცა აფხაზურ სინამდვილეში არ ჩანს და ინტერპრეტაციის სხვა საბუთიანობას მოითხოვს. არნოლდ ჩიქობავას საკითხავები, 17 ტომი, 2006 წელი, 25 მაისი, მასალები საქართველოს მეცნიერებათა აკადემიის ენათმეცნიერების ინსტიტუტი თბილისი, სამეცნიერო სესია, არნოლდ ჩიქობავას საკითხავები, 17-2006 წელი, გვერდი 29-31. მასწავლებელთათვის განკუთვნილ სახელმძღვანელოს 73 გვერდზე დაბეჭდილია ავტორის მიერ გამოხაზული რუკა სახელწოდებით საქართველო მე-11 საუკუნის პირველ ნახევარში. გაუთიცნობიერებელი მკითხველი თუ ამ რუკას დახედავს იტყვის რომ კახეთ-ჰერეთი, შიდა ქართლისა და ქვემო ქართლის ნაწილი საქართველო არ იყო. ის დანარჩენი ტერიტორიისაგან მუქი შავი სასაზღვრო ხაზითაა გამოყოფილი. კითხველი მით უმეტეს უცხო იფიქრებს, რომ ამ საზღვრის გარეთ დარჩენილი ტერიტორია საქართველო არ ყოფილა. პოლიტიკურად მე-11 საუკუნის პირველი ნახევრიდან კახეთ-ჰერეთი ერთიანი საქართველოს სამეფოს შემადგენლობაში შედიოდა. ამას წარმოდგენილი რუკის ლეგენდაც ადასტურებს. რომელშიც კახეთ-ჰერეთის საზღვრის, რომელიც ხვათაშორის შეუმჩნეველია, შესახებ ვკითხულობთ. კახეთ-ჰერეთის სამეფოს საზღვრები, რომლის ტერიტორია შედიოდა ბაგრატ მესამის გაერთიანებულ სახელმწიფოში 1800-1814 წლებში. საკითხავია, 1800-1814 წლები, მე-11 საუკუნე, არა? გიორგი ანჩაბიძე ქვეყნის სახელწოდებას საქართველო ახალგაზრდავებს. ქვეყნის აღმნიშვნელი ტერმინი საქართველო ქართულ წერილობით წაროებში პირველად დასტურდება მე-11 საუკუნის ბოლოს, როგორც ბაგრატიონთა მონარქიის ფარგლებში გაერთიანებული ქართული მიწების და ზოგი არაქართველური ოლქის ერთობლიობის ამსახველი სახელწოდება. ამ ახალმა ტერმინმა გადაფარა ძველი ქართლი, რომელიც ნიკო ბერძენიშვილის სიტყვით არ შერქმევია არცერთ არაეთნიკურ ქართულ ქვეყანას. ნიკო ბერძენიშვილის წინადადება ავტორს გაწყვეტილი აქვს, არამედ შეერქვა უფრო მოხერხებული ტერმინი საქართველო. აკადემიკოსის იმავე წიგნში ვკითხულობთ: დღეს არავინ დავობს, რომ ტერმინი საქართველო შედარებით გვიან წარმოიშვა, 9 საუკუნეში. შეიძლება ცოტა უფრო ადრეც. ნიკო ბერძენიშვილი, საქართველოს ისტორიის საკითხები, თბილისი 1990 წელი, გვერდი 200. დავსძენთ, რომ საქართველოს დიდი ხნით ადრე წინ უსწრებდა სხვა გამაერთიანებელი ტერმინი: ყოველი ქართლი. ძიებამ ქართველი ხალხი ახალ ტერმინთან, საქართველო მიიყვანა. მთელი რიგი წიახსვლები საქართველოს ისტორიის სხვადასხვა საკითხზე, განსაკუთრებით ეთნიკურ ისტორიაზე, ფაქტობრივად არაფრის მთქმელი არაა აფხაზურ-ქართულ ურთიერთობებზე. თუნდაც ეს წინადადება შეიძლება მოვიყვანოთ. უფრო ფართო გაგებით, ქართველი აღნიშნავს ქართს, ანუ ქართულ ენაზე მოლაპარაკე ტერიტორიულ ტომობრივი ჯგუფის: ქართველები, კახები, მესხები, კლარჯები, მარგველები და სხვა წარმომადგენლებს. გვერდი 74. დიახ,
თურმე ქართველთა ტერიტორიულ ეთნოგრაფიული ჯგუფის წარმომადგენლები ამა თუ იმ ტომის წარმომადგენლები ყოფილან. ისტორიკოსმა მეცნიერმა კარგად უნდა იცოდეს ეთნოსის თეორიის ელემენტარული საკითხები, რომ ტომი ესაა პირველყოფილი საზოგადოების ეთნოსი, ეთნიკური ერთობა. ნიკო ბერძენიშვილიც წერდა: ტომობრიობა ფეოდალური ურთიერთობის მიერ გადალახული და მონელებული საფეხური იყო, თუმცა მისთვის ქართველს სხვა ფართო გაგებაც ჰქონდა. და ბოლოს, ცნება ქართველის ყველაზე ფართო გაგებით, რომელიც ერთიანი ქართული სახელმწიფო შექმნასთან იყო დაკავშირებული, ქართველებად იწოდებიან ეთნიკურად ქართველური ჯგუფები: ქართები, მეგრელები, სვანები, ქართველებთან ასოცირებული აფხაზები, ჰერები, დვალები და გარკვეულ წილად აგრეთვე საქართველოსთან კულტურულ, პოლიტიკურად და რელიგიური თვალსაზრისით დაკავშირებული ალანები, ოსები, კავკასიის მთიელები და მართლმადიდებელი სომხები. კერძოდ, აფხაზების სპორადულად მოხსენიებას ქართველურ ჯგუფებს შორის ქართულ წერილობით ძეგლებში მეთვრამეტე საუკუნემდე ხვდებით, გვერდი 74. ეთნიკური აფხაზების მოხსენიება ქართველურ ჯგუფებს შორის გასაკვირი არაა. ეს საისტორიო ტრადიციას ემყარება, მაგრამ გიორგი ანჩაბაძის თანახმად ეთნიკურად ქართველები არ ყოფილან აფხაზებსავით ჰერები და დვალები. მეკითხები ავტორს: რა წყაროებით, რომელი გამოკვლევებით ქართველი ერის ასოცირებული წევრები აფხაზებს პირველად ეთნოლოგმა სერგო არუთინოვმა უწოდა? გიორგი ანჩაბიძემ კი ამ ტერმინის ქვეშ ჰერები და დვალებიც მოათავსა. მაგრამ მეტის მეტია, როდესაც ამავე კატეგორიაში გაჰყავთ ალანები, ოსები, რომლებიც საქართველოში მხოლოდ გვიან შუა საუკუნეებში მიგრირდნენ კავკასიელ მთიელებთან და მართლმადიდებელ სომხებთან ერთად. მართლმადიდებელი სომხების ცნება ავტორს აღებული აქვს სომხური ისტორიოგრაფიიდან, რომლებიც მიიჩნევენ, რომ ტაო-კლარჯეთის, შავშეთის მოსახლეობა ქართული კი არ იყო, არამედ წარმოადგენდნენ ქალკედონით სომხებს და რომლებსაც თურმე ამის გამო მათ ქართველები ქართველებს უწოდებდნენ. იგივე აზრს ავითარებს გიორგი ანჩაბაძე მომდევნო აბზაცშიც: ერთიანი საქართველოს ჩამოყალიბების შემდეგ მეზობელ ხალხებს უპირატესად სწორედ ფართო მნიშვნელობით ესმოდათ ქართველობა და თვლიდნენ, რომ ქართველები ცალკეული ტომობრივი ერთეულების კრებულს წარმოადგენდნენ. მაგალითად, ასეთ გაერთიანებად წარმოუდგენია ქართველები მეთორმეტე საუკუნის ბიზანტიელ ავტორს ივანე ცეცეს, რომელიც წერს: იბერები და აბაზგები ერთი ტომისა არიან, იბერნი პირველობენ, აბაზგები მეორენი არიან, ხოლო ალანებს უკანასკნელი მესამე ადგილი უჭირავთ. გვერდი 74. კითხოს თხოვ დაკვირვებით წაიკითხოს ბიზანტიელი ავტორის ტრიქონები. ის იმას წერს, რომ ქართველები ცალკეული ტომობრივი ურთიერთობების კრებულს წარმოადგენს? რა თქმა უნდა, არა. ცეცესი იმას აღნიშნავს, რომ ქართველები, იბერები და აფხაზები, აბაზგები ეთნიკურად ერთნი არიანო. პროექტის ხელმძღვანელი კობა ცხაკაია. ტექნიკური დახმარება: სტუდია კოცსი და სოკო სტუდიო.